ესე ტიპის ტრენინგები ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც იზრდება ტურიზმი ყოველწლიურად და იზრდება სასტუმროების რაოდენობა, და ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი პროფესიონალი. აკადემია ჩვენთვის არის ძალიან დიდი შესაძლებლობა და ძალიან დიდი კარი სამომავლო პროფესიულ ცდაში, იმიტომ რომ აქ გარდა იმისა, რომ გვაქვს თეორიული ლექციები, რომლებიც საკმაოდ კომპლექსური, ამას ემატება პლუს პრაქტიკაც, ძალიან თბილი და მეგობრული გარემო, სადაც უკვე თითქმის რიტუალია ყოველი თვისო. დაიწყო სტუმრის მიღება განთავსების კურსით და პირველი ორი თეორიული ლექციის შემდეგ მქონდა ჰაუს ტური. ჩვენი გამოცდილებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან სასტუმროს თანამშრომლებმა დეტალურად გაგვაცნეს მათი სერვისები, ოთახების კატეგორიები. აკადემიაში არის შექმნილი ყველა ის გარემო პირობა, რომელიც საშუალებას აძლევს როგორც მასწავლებელს, ასევე მოსწავლეს იგრძნოს თავი კომფორტულ ზონაში. აკადემიის შედეგი არის ის, რომ თითოეული სტუდენტი, რომელმაც აკადემია დაასრულა, არის წარმატებული.